We've been waiting for so long. If the time was right, the situation's wrong. You're still moving my head, and I'm convincing myself I'll move on. I love you more than sea. She loves you more than sea. Hold my hand and you see the way I feel. And I'll be there for you. Read my thoughts from the moon. We've been waiting for so long. If the time that passed the sponge's way could cross. And I'm still losing your head. There's a lot to be shared. She's loving you. I love you more than sea. Hold my hand and you see. And I'll be there for you. Read my thoughts from the moon. ბაზიკ მაყოფილია, გონი რომ ჟიურის წევრებიც მაყოფილი არიან და დარწმუნებული რომ ჩვენი ტელემაყურებელი ეკრანთან. დავიწყოთ შეფასება, თუ შეიძლება, ნატო. დავამოვნებით. გოგოებო, უღრმესი მადლობა. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მუსიკა მოვისმინე, ცოტნე. ეხა ის რომ აღფრთოვანებულები ვართ, ალბათ მიხვდი შენ თვითონ, ჯერ გილოცო პროექტში დარჩენას, ნამდვილად დამსახურებულად დარჩი. Და მე ხა შეფასების გარდა შეფასებას არ დავიწყებ, ცოტნეს ერთადერთი მინდა რჩევის სახით გითხრა, ან კეთილი სურვილი მინდა შენთვის. ეხა შენ ყველაზე საინტერესო გზას გადიხარ და რაცაც აქამდე მღეროდი, არ ვიცი შენ მიხვდი თუ არა, რამდენ რამეში გამოცადე შენი თავი, რომელზეც ალბათ აქამდე არ გიფიქრია. ამა თუ იმ სიმღერას გაართმევდი თუ არა თავს, ან იქნებოდა თუ არა ასეთი საინტერესო. ალბათ მუსიკალური პროდიუსერების რჩევებით, ჩვენი რჩევითაც ხო, მიხვდით, რომ შეუძლებელი შენთვის ჯერჯერობით არაფერი არისო. მაგრამ ეხლა გადიხარ ცირა ეტაპს, სადაც ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. მე გირჩევდი შენ, რომ უფრო თვითგანვითარებაზე აიღო ორიენტაცია, ვიდრე ვთქვათ კონკრეტულად ვინმე მრჩეველი, ერთი მრჩეველი ყავდეს, ნუ თუნდაც პირობითად ეს იყოს ვინმე პედაგოგი, რომელიც შეეცდება ალბათ შენ ჩარჩოებში მოქცევას. მე არ ვისურვებდი შენთვის ამას, იმიტომ რომ შენ თვითონ არ იცი რა მონაცემებს ფლობ. Და შეიძლება მეორეს მხრივ, შენ თუ სწორად არ განვითარდი, ბევრი წლის მე, რამდენიმე წლის მერე შეიძლება მივიღოთ სრულიად სხვა რამე, სრულიად არასაინტერესო. ეხლა არის შენს ხელში, ყველაფერი შენს ხელშია. მე მინდა ბევრი კეთილი სურველი, ბევრი გონიერი მრჩეველი ყავდეს და ძალიან სწორად მინდა რომ განვითარდე. ამას მთელი გულით გისურვებ და თუ კი რაიმეში შეიძლება ჩვენ სამივე სახელით მინდა ვთქვა, რაიმეში დაგჭირდეთ,
დიდი სიხარულით გაგიწევთ დახმარებას, ხო? ოღონდ ძალიან დიდი მადლობა. შენ თავი არ მოიქცია ჩარჩოს, ჩემი სურვილია ესეთ. დიდი მადლობა ნატო ასეთი შეფასებისთვის და რჩევისთვის, დიდი მადლობა. ნიკოლოზის კეთილი სურვილებსაც მოვისმენ ცოტნეს მისამართით სიამოვნებით. ცოტნე. რა თქმა უნდა ნატოს ვეთანხმები, იცი აი სწორად შერჩეული სიმღერა ძალიან ბევრს ნიშნავს შტაბეჭდილების მოხდენაზე და შენ აი გიორგიმ დაგაჯილდოვა პირდაპირ თქვას ნინი ნუცუბიძის და ჯანგოს აი ამ ჩემთვის შედევრით და ისე მოგიხდა და აი ამ ყველა დანარჩენ ტურთან შედარებით ალბათ ეს იყო ყველაზე ზუსტად შესაფერისი კავერი რაც შენ გვიმღერე და შენს უზღავ მონაცემებს მეც ნატოსი არ იყოს უსურვებს წორ განვითარებას და იცი რა მეშინია ხოლმე მე მინდა რომ შენი ნიჭთან ერთად გემოვნება განგივითარდეს სწორად და ამისათვის კიდევ ერთხელ გავიმეორებ ნატოს სიტყვებს მეც და ნატოს და გიორგიც მზად ვიქნებით რომ შენ რჩევები მოხდეს დიდი მადლობა დიდი მადლობა გიორგი. მინდა თქვენ გამოვისმინოთ, როგორ გაართვა დავალებებს თავი ცოტნემ, როგორი იყო ის დღეს თქვენთვის. როდესაც რეპერტუარს ვარჩევდი, აი პირველი რაც თავში მომივიდა, ეს იყო რომ ცოტნეს ეს სიმღერა უნდა ემღერა. აი ეგრევე დავინახე და რაღაც უკვე ყურებში გავიგონე და ეჭვიც ამეპარებოდა რომ ესე გაართმევდა თავს და ნინი და მარიამი რასაც ეუბნებოდნენ რეპეტიციებზე ძალიან მაგრა ეგრევე აი ეს აქვს ცოტნეს აი როგორც კი ეტყვი რაც გუბკას თავით აი ეგრევე იწოვს ხო ამ ინფორმაციას და ეგრევე აკეთებს ამ ყველაფერს ხო მე თანხმობთ ესე იყო და ძალიან ბედნიერი ვარ რომ თვითონ რაღაცა ეს შენიშნები ყველაფერი გაითვალისწინა და გამოვიდა და სკოლის მოწაფესავით თქო 16 წლისავით კი არ იმღერა არამედ ისევ დაგვიბრუნდა იცოდნენ რომელსაც ასაკი არ ეტყობა ხელოვანი ცოტნე დიდი მადლობა გიორგი ასეთ შეფასებისთვის და უნდა გთხოვოთ მეგობრებო რომ უკვე ფულებით აისახოს შეფასება. როგორ ვიდა ამ დროს მე სადმე აი 7-იანი ან 6-იანი. როდესაც ის 10 წერს, მაგრამ როგორ გიბიჭუნათ? არ ძალმიკა. 10 10 10. დაუჯერებელი ტურია დღეს საოცრება. 3-10-იანი კლავ. გავხედოთ ეკრანზე ვნახოთ რომ უკვე 3:30 უმაღლესი შეფასება ჩანს ჩვენ ეკრანზე, 3 კონკურსანტი გამოვიდა 3:30 ქულა.